სამაგალითო პრინციპულობა გამოიჩინა ადამიანმა. არა მარტო მზიას მე ალბათ რაღაცნაირად, კი მას ცოტა ესეთი სოლიტარული გამორჩეული პოზიცია უკავია, თუნდაც როგორც ჟურნალისტს და ქალს, მაგრამ სხვა პატიმრებიც უსამართლოდ დაპატიმრებული, აი რაღაცა ცირკად ქცეულ სასამართლოების მოწმენი რო ხდებიან და ეს კიდე უფრო რაღაცნაირად ამძაფრებს ამ უსამართლობის განცდას. ძალიან ესეც საამაყოა, თუმცა ბრჭყალებში ჩავსვა, იმიტომ რომ როგორც არ ვიცი, რამდენად შეიძლება ამ კონტექსტში ამ სიტყვის გამოყენება და არ ვიცი ეს მისი უდრეკი პრინციპულობით მართლა რაღაც ძალიან დიდი მაგალითია, თუმცა სამწუხაროდ ეს ხელისუფლებას როგორც ჩანს, ანუ არანაირი გავლენა არ აქვს ამ ყველაფერს მათზე და არც ის დიდი სოლიდარობა არ იწვევს მათში, არც თანაგრძნობას, არც თუნდაც იმაზე არ აფიქრებს, რა აბსურდი რაღაცეები აქვთ, თქვათ ბრალდებათ ამ ადამიანების წინააღმდეგ და რა დევს სასწორზე და ასე შემდეგ, მაგრამ ეს გასაგებიცაა ერთგვარად, იმიტომ რომ მართლა რაღაცა ცირკად არის თუ არ ვიცი აბსურდის რაღაც სპექტაკლად არის ქცეული მთელი ეს რაღაც სანახაობრივი პროცესები და ხანდახან მგონია რომ ეს პირიქით რაღაცა თითქოს უფრო რაღაცა სადისტურ სიამოვნებასაც გვით ეს ამ ადამიანებს ვინც ამას ესე წყვიტავს, იმიტომ რომ ხანდახან ესეც ცოტა ამაზეც ხშირად ვფიქრობ, თვითონ ეს მართველი პარტია რაოდენ საკუთარ თავის წინააღმდეგაც და საზიანოდ მოქმედებს რაღაცეებში.